Ok, ça va être un peu de temps, vidéo, mais je vais vous montrer. Am შემთხვევაში ეს იქნება თეთრი ფონი, ხოლო თუ გვინდა შავ ფონზე დავაყენოთ, ან dark mode-ზე უნდა დავაყენოთ ესე. Და ჩაოლებრივად ვისარგებლოთ YouTube-ით. Უბრალოდ იქნება უკანა გაფორმება შავი ფერის და ჩემი აზრით ჯობია, ჩემო მეგობრებო, გამოიყენოთ შავი ფერი, რადგანაც უფრო მკვეთრად და გამორჩეულად ჩანს ასოები და ესე თქვა ვიდეოს სათაურები. დღეისათვის სულ ეს იყო. Ძალიან დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო ყურადღებისათვის. Თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1207.